კოალიციური სადამკვირვებლო მისია არის პასუხი საზოგადოებაში გაჩენილი მოლოდინების, სწორედ საქართველოს მოქალაქეებში დაიბადა ის აზრი, რომ ახლა საჭიროა ყველანი გავხდეთ დამკვირვებლები და დავიცვათ ჩვენი ხმა. სამოქალაქო საზოგადოებამ ხალხთან ერთად რეფერენდუმის ტოლფასი არჩევნებისთვის უპრეცედენტო მზადება დაიწყო. კოალიციური სადამკვირვებლო მისია უკვე რეგისტრირებულია, სადაც მონაწილეობის სურვილი უკვე 1000-მდე მოქალაქემ გამოთქვა. კოალიციაში ასობით მოქალაქის ირგვლივ 29 ორგანიზაცია შეიქმნა, რომლებიც ამ პლატფორმაზე გაერთიანებულ პირებს არჩევნებისთვის გადაამზადებენ. მიზანი ერთია: კამპანია ჩემი ხმის წევრებმა საქართველოს ყველა ოლქის ყველა უბანი მოიცვას, რათა დაცული იყოს თითოეული მოქალაქის ხმა. ვიცით, რომ წელს განსაკუთრებული მნიშვნელობა ექნება ამ არჩევნებს, რადგან ვიცით, რომ ერთ-ერთი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ ევროინტეგრაციის გზაზე გავაგრძელოთ სვლა, არის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება და დამკვირვებლებს ამ პროცესში ექნებათ გადამწყვეტი როლი ფაქტობრივად, რომ დააკვირდნენ ნამდვილად და იყოს თითოეული მოქალაქის ხმა დაცული. ყველაზე სახალხო, ყველაზე სამოქალაქო და საყოველთაო სადამკვირვებლო მისიას გეგმა აქვს, როგორ უნდა დაიცვას არჩევნების დღეს უბნის გახსნის პირველივე წუთიდან ბოლომდე ამომრჩეულის ხმები. არჩევნების გაყალბების მინიმუმამდე დაყვანისთვის საჭიროა ბევრი თავისუფალი მოქალაქე. თუკი ყველა საარჩევნო უბანზე იქნება თუნდაც ერთი კვალიფიციური დამკვირვებელი, მაინც ეს ძალიან დიდწილად ამცირებს გაყალბების რისკებს და ასევე დარღვევების შემთხვევაში მის გამოვლენას და რეაგირებას ხდის შესაძლებელს. სამოქალაქო საზოგადოება დარწმუნებულია, რომ ქართულ ოცნებას 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები, როგორც კვლევებით, ისე ხალხის განწყობით წაგებული აქვს. ახლა საკითხი ასე დგას: როგორ შეძლებს ოპოზიცია მოპოვებული გამარჯვების გაფორმებას, რისთვისაც მხოლოდ 3 რამ არის საჭირო? ამ არჩევნებზე ჩვენი გამარჯვება დამოკიდებული იქნება მოქალაქეების აქტიურობაზე და ეს აქტივობა რამდენიმე ფაზად იყოფა. ეს არის ხმის მიცემა, უშუალოდ დაკვირვება ხმის მიცემის პროცესზე და ხმების დაცვა. ამ სამივე კომპონენტს თანაბარი მნიშვნელობა აქვს. სახალხო მისიაში მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი როლი აქვს ახალგაზრდებს, რომლებიც რუსული კანონის წინააღმდეგ ქუჩაში მრავალგზის მშობლებთან ერთად გამოვიდნენ. მასშტაბური საპროტესტო აქციების შემდეგ ახლა ჯენზი აპირებს საარჩევნო უბნებზე გადაინაცვლოს და ელექტრონულ არჩევნებს თავად დააკვირდეს, რადგან ახალგაზრდებმა ზუსტად იციან, რას ებრძვიან. ჩვენ ვებრძვით ავტორიტარიზმს, სწორედ ამ დროს ასეთ არჩევნებში, რომელიც მოგვიახლოვდა, კარზე გვქმომდგარი მნიშვნელოვანია, რომ დავიცვათ თითოეული ადამიანის ხმა. მე სამ კამპანიაში ვარ ჩართული, ლი ვაპირებ რომ ვიყოთ დამკვირვებელი არჩევნებზე და ვთვლი რომ ეს ჩემი ვალიც არის ამ ქვეყნის წინაშე, ჩვენი წარსულის წინაშე და უბრალოდ იმის რომ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვრო, ვაპირებ რომ 26 ოქტომბერს დავუთმო საქართველოს. ახალგაზრდებს რაღაც მათი ენერგიით, შემართებით და მონდომებით ბევრად უფრო ისეთ რაღაც უკეთ გამოსდით ეს პროცესი, იმიტომ რომ ეგ დაკვირვების დროს მოიხსენებათ, დიდი ხანი უნდა იყოს ადამიანი უბანზე, უნდა იყოს ენერგიულად, მუდმივად ყურა დღების და ამ ახალგაზრდებს უფრო ეს შეუძლიათ. თან განსაკუთრებით იმ პირობებში, როცა ახლა გვიწევს ხმის მიცემა იმ ელექტრონული ხმის დაცვის აპარატების საშუალებით. იმისათვის, რომ გახდე კოალიციური სადამკვირვებლო მისიის წევრი და თავად დააკვირდე გადამწყვეტ საპარლამენტო არჩევნებს, საჭიროა იყო 18 წელს ზემოთ. კოალიციაში მოქალაქეებს უხსნიან, რომ არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიის ხარ და სად მუშაობ. revote.gz-ზე მარტივი რეგისტრაციის შემდეგ შენ გახდები ისტორიის შემქმნელი.